დღეს არის 15 აპრილი, როგორც მოგეხსენებათ, არის სიყვარულის დღე, მიუხედავად იმისა, რომ არაფერი არ ვიცი ამ სიყვარულის დღესთან დაკავშირებით, მაინც რა ვიცი, თავს ბედნიერად ვგრძნობ და მგონია, რომ ვარ შეყვარებული ადამიანი, თუმცა არ ვარ. ძალიან ბევრმა მომიწვია და ძალიან ბევრს უსურვებ სიყვარულს, ბედნიერებას და რა ვიცი, რაი ძალიან ძალიან დიდ სიყვარულს უსურვებ ყველა ადამიანს, იმიტომ რომ სიყვარულის გარეშე ცხოვრება არის წარმოუდგენელი და გილოცავთ ყველას მრავალს და ეს წარი. ვიცი, რომ დღეს 15 აპრილია და ვიცი, რომ არის სიყვარულის დღე, თუმცა არ ვცნობ იმით რომ ანუ არ ვარ ასეთი რაღაცების მომხრე, რომ სიყვარულის დღე, უფრო ვალენტინობას ვცნობ, რადგან ჩემი აზრით ვალენტინობა უფრო შეყვარებულების დღეა, ვიდრე 15 აპრილი. ვიცით ამ დღის შესახებ, დღეს სიყვარულის დღეა. მე და ჩემი დედაძმები კაფეში დავდებ ჩაის და ის მივირთვით. 15 აპრილი იყო ჩემი ძალიან დამამახსოვრებელი დღე, სადაც გავხვდებოდი ოფლა მეგრულ დამპატიშე კაფეში, მაგარით რომ ატარეთ. Арызрус დამოვიწყდება ისე. აა, უნდა შევიმით რომ სამსახურში ვარ და დავდივარ აქეთ იქით სამსახურის ამბებზე. ზოგადად ახლა დაწესებული რო არის ერთი დღე და ანუ ვალენტინობის დღე და სიყვარულის დღე. მე მიმაჩნია რომ ადამიანს ყოველ დღე თუ უყვარს ყოველთვის მეგისტის ის არის დღესასწაულია და პრასტიკია და ასე. რა თქმა უნდა, ვიცი ამ დღის შესახებ, ეხაც აღნიშნეთ ყველებმა. ყველა შეყვარებულ წყლის მიულოთ ამ დღეს და ვიცი მოგწოდებ რომ აღნიშნო ყველამ და ახსოვდეთ. 15 აპრილი ვიცი რომ არის სიყვარულის დღე და აღნიშნავ ხოლმე წელს სამწუხაროდ და სამწუხაროდ ვერ აღნიშნებ და ჩემი შეყვარებული არ ჩამოვიდა და ყველა წელს მოცა მეძინერებას უსურვებ.